ბავშვობიდან იყო ესეთივე დაუზარავი, ესეთივე ნიჭიერი, ესეთივე მუსიკალური, საოცრად მუსიკალური გოგოა და მიზანი ქონდა მე უნდა ვიყო მომღერალი. მე მინდა თამაშს უსრო წარმატება, იმიტომ რომ 11 წლის მერე ის ძალიან ნერვიულობს, იმიტომ რომ 11 წლის მერე საბარის ანგარიშ თავის მსმენელს. მინდა ძალიან დიდი მადლობა ვთქვა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში დაგვირგა დღევანდელი ღონისძიების და რა საკვირველია ჩვენს უწმინდეს ველოდები მარტო ტაჩს და ბის ბრაოს ველოდები. სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ დიდი მუსიკოსია, ეს ნამდვილი ვარსკვლავია. საქართველოს ვარსკვლავი, მთელი მსოფლიოს ვარსკვლავია. მსოფლიო აფასებს და მსოფლიო მომღერალი გახლავთ. მე უბრალოდ ბედნიერი ვარ, რომ მომეც საშოლეო მასთან ერთად გვერდზე ვიდგე და ვიმღერო. ყველა ძნელი მაინც თბილისში გამოსვლა, მაინც საკუთარ სახლშია ურთულესი და მძიმე, ამიტომ უსურებ წარმატებას. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ საშუალება მომეცა გამეცნო და დაახლოებულიყავი არაჩვეულებრივ მომღერალთან და ნუ წარმოუდგენლად მწყინვალე პიროვნებასთან. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ ისასიაბოვნოა ი ურთიერთო ეგეთი რანგის ვარსკვლავთან ასეთი თვისებებით, როგორ ის თამრიგოს აქვს. ახტაცებული და გახარებული ვარ და გამდიდრებული კიდე ერთ-ერთი ადამიანი შეძენით ჩემს ცხოვრებაში. მნიშვნელოვანი დღე არის დღეს, არამატო თამბიკოსის, არამედ მისი მეგობრების, მისი კოლეგების, მუსიკოსების, ამეთო 11 წლის შემდეგ ამხელა რეპერტუარი და ესეთი დატვირთვის რეპერტუარი განსაკუთრებულ დიდ მომზადებას ითხოვს თამბიკოსგან და მინდა ვთქვა, რომ ძალიან წარმატებით დასრულებს. ფიქრობ, წარმატება წინა არის. მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს მრავალი სიმღერა აჟღერდა ისე როგორც მე სურდა, ისე როგორც მე მესმოდა და ალბათ თუ ამას დაჭირდა წლები, ალბათ ესეც არ არის დასანანი, რადგან დღეს აჟღერდა ესეთი მასშტაბით და ესე ლამაზად. მე ბედნიერი ვარ და ყველას უდიდესი მადლობა, ვინც აი მართლა ამ კონცერტისთვის თავი დადო.